პირველი სტუმარია ალუდა ღუდუშაურის საპარლამენტო უმრავლესობის წევრი. მოგესალმებით ბატონო ალუდა, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მოგესალმები. Politicuri Kelechi, ase utodet naționalul Mozrobis, partiul Honisiebas. Tkven fikrobt rom manifesti partiashi ganhetkileba sabolot gaaformebs. Tiek naționalul Mozrobas dges aks zalien ase vtkvat praktikulat bolojami aris misi politikuri tskhovrebistvis, nu imaze meti ra unda daemartos partias, rodisats qaus iseti formaluri თავმჯდომარე, როგორიც არის მაგალითად ხაბეიშვილი და ახლა კიდე მიკედლებული მეორე კომიკოსი ვაშაძე, თქვენ ხედავთ როგორ მძიმე ვითარება არის და როგორი განხეთქილება არის ნაციონალურ მოძრაობაში. Ფაქტი არის რომ ამ პარტიას არ აქვს არანაირი მომავალი და სრულიად სამართლიანადაც რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ ამ ბორცვას ვაშაძე უწოდა რომ ეს იყო ხედვა მომავლისკენ გუშინდელ შეკრებას გულისხმობდა. Ხო, ვაშაძე, ვაშაძესთან დაკავშირებით რეალურად, რომ ვთქვათ, ობიექტურად ძალიან რთული არის იმის შეფასება, რასაც ზოგადად ვაშაძის საქმიანობა ქვია, თქვენ ხედავდით, ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, იაფასიანი პოპულიზმით დაკავებული პოლიტიკური პერსონაჟი, თქვენ ხედავთ, ის კონკურენციაში არის შესული მაგალითად ხაბეიშვილთან და აი ამათი მოცემულობა არის. Თქვენ ხედავდით, აი ამ სამართლიანო მართლაც ეს არის პოლიტიკური ქელეხი. გუშინ რაც იხილა ქართულმა საზოგადოებამ, ეს არის ნაციონალური მოძრაობისთვის პოლიტიკური ქელეხი. ბატონო ალუდა, შესაძლო არჩევნებისთვის 2-3%-იანი პარტიების გაერთიანება ვიხილოთ. შუა უნდა შეიკრიბოსო ხაზარაძეს მიხეილ სააკაშვილმაც მოუწონა ეს იდეა. Არის რაიმე შანსი, რომ მომდევნო პარლამენტში ასეთი ფორმულირებით შექმნილი ერთობა რაიმე ფორმით მოხვდეს? Ჯერეს ერთი არ ვიცი თავსად მიაკუთვნებენ ისინი როგორღაც მოირგეს რაღაცა ნიშა უნდათ რომ დაიკავონ პოლიტიკურ ლანდშაფტზე და თქვენ ხედავთ რომ ლელოს აქვს სერიოზული პრობლემები ის 2020-ის არჩევნებზე პირწმინდა დამარცხდა და მასაც რა თქმა უნდა აქვს რეალურად ბარიერის გადალახვის პრობლემა და რეალურად ახლა ყველა ხომეს ცდილობენ ესენი არიან როგორც აი ბნელოთახში რომ იქნევ ხელებს და ახლობით იმ მდგომარეობაში არის ლელო ყველგან ასეცებენ ხელებს რომ როგორღაც სადმე ხავსი ნახონ და მოეჭიდონ რომ ბარიერთან დაკავშირებითაც მაინც კონდეს რომ თქვენ როგორმე ბარიერი მაინც დაძლიონ სულ უფრო და უფრო გააქტიურდება ესეთი ანომალიური განცხადებების გაკეთება რასაც ჩვენ და საზოგადოება ვისმენთ ხედავთ თქვენ რომ ვერანაირი ასე ვთქვათ შეკრება რა უნდა შეკრიბონ ან სად უნდა შეიკრიბონ ეს ადამიანები თქვენ ხედავთ რომ მუნისონში არიან სააკაშვილთან ესენი არიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა რომელიც უპირისპირდება რეალურად ქართველი ხალხის ინტერეს და საქართველოს ძლიერი საქართველოს იდეას თქვენ კარგად გახსოვთ რა წარმოადგენენ ეს ადამიანები რა მოძრაობთ რეალურად ესეც ძალიან კარგად უצყის ჩვენმა ბრძენმა საზოგადოებამ თითითიცი არ დაუდიათ ქვეყნის წინსვლისთვის და პროგრესისთვის. Და თქვენ ხედავთ რომ ისეთი პერსონა როგორიც არის მაგალითად სამადაშვილი დღეს არის ლელოს ასე ვთქვათ კოლგის ქვეშ რომელმაც პირდაპირ ირბინა კაბინეტ ევროსტრუქტურებში რომ ქვეყანას არ მიეღო კანდიდატის სტატუსი. აი ესეთი ბნელი ასე ვთქვათ ძალებით არიან დაკომპლექტებულები და ბუნებრივია ასე დროს მათი მარცხი არის გარდაუვალი. ბატონო ალუდა, ეგრეთ წოდებული ერთგვარად მესამე ძალის კონტურებს თუ ხედავთ, მაგალითად სალომე ზურაბიშვილის მონაწილეობით. Ну, ახლა როგორ არის, იცით, ნოლი რო მეორე ნოლს აიკიდება, ამით გონიათ ამათ რომ როგორმე შეიძლება რომ რაღაც ციფრი მიიღონ. Ра политикури цонис матаребели არის ქალბატონი ზურაბიშვილი ჩვენმა საზოგადოებამ მე ფიქრობ ძალიან კარგად იცის. ბატონო და თუ უნდა რეალურად არანაირი პოლიტიკური წონა არ აქვს. გასაგებია თუ უნდა გამოიკითხოს სალომე ზურაბიშვილის 7 ნოემბრის საქმესთან დაკავშირებით ეს დღევანდელი თემაა და ფართო განხილვის საგანია პოლიტიკურ წრეებში. როგორ ფიქრობთ თქვენ? Тех ის საკითხი რომელიც გაჟღერდა
მე ვფიქრობ, რომ იმდენად დიდი მნიშვნელობის არის და იმდენად ცნობიერი არის და თავისი დატვირთვით არის ძალიან ასე ვთქვათ მძიმე ფაქტთან გვაქვს საქმე, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გარდაუვალი. ჩემი ხმარწმენით, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება სიღრმეებში შესვლა, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება გამოკვლევა, ამას სჭირდება გამოძიება, რამე თუ ასეთი სერიოზული და უაღრესად მნიშვნელოვანი თემების იგნორირება და გვერდზე გადადება, მე ვფიქრობ, რომ ეს პირიქით იქნება კანონთან წინააღმდეგობაში და მეტიც, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, ასეთი მნიშვნელობის საკითხები იყოს სრულფასოვნად და არაზედაპირულად, მაგალითად, რა განცხადებების დონეზე დარჩეს საზოგადოება, არამედ საზოგადოებას აქვს სრული ლეგიტიმური უფლება, რომ ასეთი დონის და ასეთი მნიშვნელობის მქონე თემებთან დაკავშირებით დიახაც სწორედაც გამოძიების შედეგად დადებული დასკვნებით იხელმძღვანელოს და ამას სჭირდება, რა თქმა უნდა, სირმისეული ჩაყოლა. თქვენი თალანგუნდელები საუბრობენ, რომ შეწყალების მოთხოვნის ხშირი დაფიქსირებით სააკაშვილის მიმართვას გულისხმობ სალომე ზურაბიშვილისადმი, ამ საკითხის ნორმალიზებას ცდილობენ საზოგადოებაშიო. როგორ ფიქრობთ, რა იქნება ამ პროცესის შედეგი, ან ზოგადად ექნება თუ არა ამ პროცესის შედეგი? სააკაშვილი არის მორალისგან, ღირსებისგან, ყოველგვარი ადამიანობისგან დაცლილი პერსონაჟი. Მას არ შეიძლება, რომ დღეს მის მდგომარეობას, როგორიც არის მაგალითად სააკაშვილის დღევანდელი მდგომარეობა, აი ამას რაიმე, ასე ვთქვათ, უკვე სერიოზული კომენტარებით, მე ვფიქრობ, რომ აღარ საჭიროებს, იმდენად ფსკერზე არის დასული და დაცემული. პრაქტიკულად სტერილური არის ყველა იმ ღირებულებებისგან, რაც შეიძლება, რომ ნორმალურ ქვეყანაში ნორმალურ ადამიანს გააჩნდეს. ის, რომ სააკაშვილი ყველაფერი ამისგან დასრილი იყო, ეს საზოგადოება მისი მართველობის მძიმე წლებით საკუთარ თავზე და საკუთარ ოჯახებზე გამოიარა და გამოსადა. მაგრამ დღეს, რასაც უყურებთ, ეს არის პირდაპირ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის აბსოლუტურად ყოველგვარ ზღვარს გადასული, ას დემორალიზებული, აი როგორ გითხრათ, სუსტი სიტყვის პოვნაც კი რთული არის, როგორ ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს ვისმენთ და მოქმედებებს, მას არანაირი არც ღირსება, არც ვაჟკაცობა, არც ადამიანობა არ დარჩენია და თქვენ ხედავთ, რომ ახლა აკაკუნებს ზურაბიშვილის კარზე, რომ როგორმე ექნება ხელი გამოკრას შეწყალებას და როგორც ჩანს იქ აქა-იქ, ასე ვთქვათ, განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეგება და დატესტონ საზოგადოებაში რეაქცია ქართველი ხალხისა, თუ მაგალითად ასეთი ნაბიჯი იქნება გადადგმული, როგორი იქნება რეაქცია, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უბრალოდ ისეთი წითელი ხაზი, რომელიც ნამდვილად ზურაბიშვილთან მიმართებაში ძალიან მძიმე ფასად დაუჯდება და ამას საზოგადოება შეფასების და ქმედების გარეშე არ დატოვებს. თქვენ იცით, რომ საუბარი არის ადამიანზე, რომელმას ქვეყანა ჩააგდო ძალიან ძიმე მდგომარეობაში, აბსოლუტურად ქვეყნის მომავალს მოუსპო პერსპექტივა, დააწიოკა ქართული ოჯახები და პრაქტიკულად ოჯახი არ იყო, რომ ან საპატიმრო დაწესებულებაში არ ყოლოდა ადამიანი, ან მეორე ნაწილი მისი ახლობელი, რომელსაც ჰქონდა პატიმრისთვის ბინა თუ საკუთარი ქონება დაგირავებული, ბანკში ჩადებული და აი ესეთი რეალობა შემოგთავაზა ჩვენ საზოგადოებას. და ბუნებრივია, ზურაბიშვილმა, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იცის, რომ მას მოუწევს ყველა იმ ძიმე დანაშაულზე თანამონაწილეობის აღება, რასაც ჩადიოდა დიახ სააკაშვილი და ადეიშვილი და ეს მთელი ბოროტების იმპერიის არქიტექტორები. შესაბამისად, სააკაშვილის აი ეს ამორალური საქციელი, რომ ჯერ პრაქტიკულად ორი წლის განმავლობაში ყოველ დღე ყოველ საათს კვდებოდა და მძიმე მეტალები ჰქონდა, დემენცია ჰქონდა, ახლა განიკურნა, ახლა აღარ კვდება თურმე, ახლა შეწყალების გზას მიადგა. ხედავთ ამ ყველაფერს, როგორი, ასე ვთქვათ, სამარცხვინო როლში არის და ბუნებრივია, რომ ამას, რა თქმა უნდა, ყველაზე სწორად და ადეკვატურად ხედავს ქართველი ხალხი და ქართული საზოგადოება.
Martul Gundi ambobs rom ghia, magaitet opoziciis, tvis rom ertobliuat imushaon im 9 punktan dakavshirebit, romelits dasavelma partnerebma, ase vtkvat kanguisazgres im reformebze. Amis mzaobas khedavt im opozicioneri deputatebisgan, vints Martul Gundis am mimartvis adresatia. Ჩვენ ბუნებრივია ამ ახალ რეკომენდაციებზე, რომელიც არის 9 ახალი რეკომენდაცია, ბუნებრივია ჩვენ ისევე გულმოდგინეთ და ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით გავაგრძელებთ მუშაობას, როგორც ეს 12 პუნქტის შემთხვევაში იყო, რის შედეგადაც სწორედაც ჩვენი პრინციპული ნაბიჯების შედეგად და დაუღალავი შრომის შედეგად დამსახურებულად ქვეყანასთან მიმართებაში იყო სწორი შეფასება კომისიის მხრიდან. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია რომ გავაგრძელებთ კლავს ამ პასუხისმგებლობით სიარულს დასვლას. Რაც შეეხება ამ რადიკალ ოპოზიციას, ჩვენ ბუნებრივია აქაც არ უნდა ქონდეს ამის იმედი, როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად ის ძალები, რომლებიც ფულს ხარჯავდნენ იმისთვის, რომ ლობისტები დაექირავებინათ და იმ ყველაფერისთვის ამ ყველაფრისთვის გადაეხადათ ფული, რომ საქართველომ ანუ საკუთარმა ქვეყანას არ მიეღო სტატუსი, როგორ ფიქრობთ, რომ ახლა გაიღვიძებენ ეს ადამიანები და შემოგვიერთებიან და ქვეყნისთვის საპასუხისმგებლო ნაბიჯებს გადადგავენ? ბუნებრივია, რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამას ესენი არ გააკეთებენ, მაგრამ ბუნებრივია, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს კვლავაც იმისთვის, რომ ჩვენი საბოლოო მიზანი, რა თქმა უნდა, ღირსეული გაწევრიანება ევროპულ ოჯახში იყოს მიღწეული. Da, bolos e kitkva, bătuna alda, ceta knistin, șehodra, ședga, martol, gunca, da, opozițion, repșoris. Șehodris tema, gahtet, parlamentis mier, piruali, musmenit, mirebuli, proiecte, romelic, orieta, socda, otritli, sa parlamentul arce, ne-am șigrit, ceta bol, lamin, rebuli, piradu, bismut, bom, bismut, mitemas, șesad, lebal, schtis. Ceta knistin, gahtet, da, baga, gata, irak, bi, oba, hidzem, da, tkvaro, orieta, stertmet, lam, de gacemuli, piradu, bebs, gau, cum debat, vada. Თქვენ ზოგადად რაიმე შეფერხებას თუ ხედავთ ამ კუთხით? ფაქტი არის ერთი, რომ ნატა ნახეთ ჩვენ საზოგადოების იმ წევრებს, ვინც ამა თუ იმ მიზეზიდან გამომდინარე სიღრმეებში აღარ შევალ, ისედაც ცნობილი არის საზოგადოებისთვის, ვინც უბრალოდ ამ ელექტრონულ, ასე ვთქვათ, და ხოლო პირადობას არ იღებენ გარკვეული მიზეზიდან გამომდინარე, და ეს არის მათი მოსაზრება, და ბუნებრივია ჩვენ არანაირი ბერკეტი არ გვაქვს და არ შეიძლება ჰქონდეს, რომ ადამიანები ვაიძულოთ, რომ უნდა თუ არა შეცვალონ პირადობის მოწმობა. ხოლო მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ქვეყანაში უნდა იყოს უზრუნველყოფილი ის, რომ ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა საკუთარი არჩევანი დააფიქსიროს. Ბუნებრივია, ეს არის ერთგვარ დილემა, და რა თქმა უნდა, აქ სამართლიანობის პრინციპი არის უმთავრესი, არავის არ უნდა შეეზღუდოს და ბარიერი არ უნდა შეუქმნათ. და ჩვენ ბუნებრივია, როდესაც ეს ინიციატივა გაჟღერდა, ჩვენ ქონდა ამასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია, დათქმებით დაუჭირეთ ამას პირველი მოსმენით პრინციპების დონეზე მხარი, და ჩვენ თქვით და უთხარით ამ ოპოზიციას, რადიკალ ოპოზიციას, რომელიც სპეკულირებს ხათაშორის ძალიან ბინძურად ამცემით, რომ უთხარით, რომ თქვენც მოიფიქრეთ, დავსვდეთ ერთად, ვიფიქროთ, როგორ შეიძლება, რომ ამ, ასე ვთქვათ, მდგომარეობიდან გამოვიდეთ, რამე თუ არ შეიძლება ჩვენს თანამოქალაქეებს ხელოვნური ბარიერი შეუქმნა და დაუთქვათ პირობა, რომ თუ არ გამოცვლიან ესენი პირადობას და არ აიღებენ ახალ პირადობას, ასეთ შემთხვევაში მათ აეკრძალება არჩევნებში უფლების მონაწილეობა. შესაბამისად, ეს არის წარმოუდგენლად, ასე ვთქვათ, სამართლებრივად პრინციპების დონეზეც კი წინააღმდეგობრივ იმ თავითვე, რომ ყველას უნდა ქონდეს შესაძლებლობა. ამიტომ ჩვენ გავხსენით კარი და ვთქვით, რომ ამის შემდეგ, რომ ჩვენ დავსვდეთ ერთად საქმეზე ორიენტირებულად, მოვიფიქროთ ისეთი გამოსავალი, რომელიც იქნება, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილის გახდის ამ პირების ჩართულობას და გამორიცხავს ყოველგვარ სპეკულაციას. ეს არის და ეს. მათ ძალიან კარგად იციან, რომ არჩევნებში გარანტირებულად აქვთ წაგებული, შესაბამისად, ეხლა ამ თემას ძალიან ბინძურად სპეკულირების საგნად აქცევენ. ეს არის და ეს, მეტი არაფერი. Ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ალუდა ღუდუშაური. Დაელოდოთ 8 საათი.